და პირველი ოფიციალური პრესკონფერენცია საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ბიძინე ივანიშვილმა და გიორგი მარგულაშვილმა დღეს ჟურნალისტების კითხვებს უპასუხეს. არჩევნების შეფასება და ახალი პრეზიდენტის მომავალი პოლიტიკა ყველაზე მეტი დრო ამ საკითხებს დაეთმო. მარგულაშვილი მოდის პრემიერი კი მიდის ბიძინა ივანიშვილის საკუთარ შემცვლელ სავარაუდო ჩაბას დაასახელეს. პოლიტიკიდან წასვლას კი 24 ნოემბერს გეგმავს. თუმცა ივანიშვილი საჭიროების შემთხვევაში არც დაბრუნებას გამორიცხავს. ვასილ დაბრუნდაშვილი ესწრებოდა სასტუმრო რედაქციაში გამართულ პრესკონფერენციას და შეხვედრის დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს ვასილ გისმენთ. უცხოურდა ქართულ მედიასთან პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილისა და გიორგი მარგულაშვილის შეხვედრა თითქმის 2 საათი გაგრძელდა. ამ შეხვედრაზე მთავარი თემა იყო მომავალი პრემიერი, ჩატარებული საარჩევნო ჩატარებული არჩევნები და ასევე საგარეო პოლიტიკა. გამარჯვებიდან ზუსტად 14 საათში პირველი ერთობლივი პრესკონფერენცია. წინასწარი შედეგებით პრეზიდენტი ცნობილია, ვინ იქნება ქვეყნის მომავალი პრემიერი. ეს კითხვა ბიძინა ივანიშვილის მისამართი დღეს რამდენჯერმე და სხვადასხვა კონტექსში დაისვა. უკვე ცნობილია, რომ კითხვაზე პასუხი დაინტერესებულ პირებს ლოდინის სამშაბათის ნაცვლად შაბათამდე მოუწევთ. შაბათს ალბათ 2 საათზე 3-ზე გვექნება შეხვედრა უმრავლესობასთან და ალბათ აქ ამ დროს გაიგებთ თქვენ უმრავლესობას შეხვედრის შემდგომ და შაბათ არის ბრიფინგს და იქ წარმოგიდგენთ პრემიერს. ბიძინა ივანიშვილი ქრონიკის შეკითხვის პასუხად არც პრემიერის პოსტზე გადასული მინისტრის მემკვიდრეზე საუბრობს. ჯერ ასევე უცნობია, ვინ იქნება თბილისის მერის პოსტზე ივანიშვილის ფავორიტი. თუ შეიძლება გასაგებია, რომ ჯერ არ გვისახელებთ, ვინ იქნება პრემიერი, მაგრამ იმ მინისტრის შემცვლელი ვინ იქნება, რომელიც პრემიერის პოსტზე დაინიშნება, იქნებით რა. და მერის თქვენი კანდიდატი თუ გყავთ თბილისის მერის პოსტზე. მერის კანდიდატს დავასახელებთ იმის შემდგომ, როდესაც პრემიერი დამტკიცდება ახალი, როგორც შეკრებით 2 ნოემბერს უკვე დავასრულებთ ალბათ შიგნით თათბირს და პრემიერს დავასახელებთ იმის შემდგომ დარჩენილ პროცესში თუ ინეს სამე გადახალისება ჭირდება, მე ფიქრობ რომ თეორიულად არ იქნება, პრაქტიკულად არ იქნება, თეორიულად შესაძლებელია. წარუდგენენ 2 შაბათს და შეიძლება 3 შაბათს, 4 შაბათს უკვე პარლამენტმა დაამტკიცოს ახალი მთავრობა. მინისტრის მემკვიდრე ბატონო პრემიერო. რომელი მინისტრი? პრემიერის პოსტზე რო დაინიშნება იმ მინისტრის მემკვიდრე. ხო, მაგაზეც ალბათ ინიშნება, თუ მე მოგახსენოთ მოგვიანებით. პრემიერ-მინისტრმა დღეს ის კონკრეტული თარიღიც დაასახელა, თუ როდის დატოვებს თანამდებობა.